ისე. თუ კარგად არის, მაშინ რა ხდება? Anneciğim İlyas iyi. დედა, ილიასი კარგად არის, არაფერი სჭირს, მაგრამ ეს მხოლოდ შელაპარაკება არ ყოფილა. Şöyle bir şey. ილიასი ჰელინს სერიოზულად ეჩხუბა Biraz tartışmış. და ამის გამო Sonra İlyas'ı პოლიციაში წაიყვანეს. Yani durum öyle. მოკლედ, ასეთი ამბავია. პოლიციაში ყველაფერი გასაგებია, ახლავე განყოფილებაში წამიყვანეთ. შანთე მომიტანე შვილო. ეს შეუძლებელია, ვერ ნახავთ. რატომ? კომისარ ნიჰატს ვთხოვ და მასთან შემიშვებს. Gösterir bana oğlum. მიდი შვილო და უჩქარე. კომისარი ნიჰათი ვერ დაგეხმარებათ. რატომ? Orada değil İlyas karakolda. იმიტომ რომ ელიასი განყოფილებაში არ არის. დილას Tutuklandı sabah. ციხეში გადაიყვანეს. Tutuklandı mı? ციხეში? Anneciğim yapma. დედიკო, დედიკო, გული წაუვიდა. დედა, გამოფხიზლდი. დედა, დედა, დამშვიდი. ნუ გეშინია. დედა. დედა, ძალიან გთხოვ. წყალი დაალევინე. დედა. Yok anneciğim yapma. ასეთი.